BBC-ს და National Geographic-ის ჟურნალისტი, ძალიან სერიოზული წონის მქონე ჟურნალისტი და დღეს ორმაგად გასახარებელია, რომ ჩამოვიდა და საქართველოს და სამეგრელოს და მუხურის სახელს გაიტანს ფართედ. როცა მე დავიწყე ღვინის წარმოება, უამრავი ადამიანი გავიცანი და მათ შორის იყო ერთ-ერთი ანა მიქაძე, რომელიც ყოველის დედად არის საქართველოში აღიარებული. Და ანა მიქაძესთან ერთად ჩვენ შევიმუშავეთ ესეთი კონცეფცია, ესეთი იდეა გაგვიჩნდა, რომ ღვინო და ყველი, როგორც ტრადიციული პროდუქტები ერთმანეთისთვის დაგვეახლოვებინა და ჩვენ ეს მე მგონი რომ ძალიან კარგადაც გამოგვდის. სოლგონის ბაზაზე ნადურის გულსართი გაუკეთეთ და როლს, ყველის როლს. ეს ძალიან პოპულარულია, საკმაოდ პოპულარულია. ისაც გებჟალიას და სულგუნს უკავშირდება და რაც ელარს და აი ზოგადად სულგუნის თემას უკავშირდება, იმდენი ვარიაციები არსებობს, მაგალითად იგივე თაფში დავარგებული ყველიმები რადგან ვიპოვე სოფელ კოლხიდაში აგზურიჩში. თანამედროვე სოფელს არ აქვს რაღაც ისეთი განსაკუთრებული, არის ძე, არის კვეთი და არის მერემე შედაბერების ტექნოლოგია. შალი გებჟალია ეს არის ამათი მეგრელების თემა, იგივე თაფში დავარგებული ყველი, იგივე ქერქში დავარგებული რბილი ყველი, რომელსაც აქვს მიდრეკილება ქერქისკენ. ესეც ამ ოჯახმა ძალიან კარგად აიწესა, ეს ყველი მაგალითად კარგად გამოიყურება ძალიან, ძალიან მომწონს და მე ვფიქრობ, რომ 2-3 თვესაც გაუძლებს დაბერების ასაკს და კარგი იქნება. ანუ ეს ქერქიანი ყველების თემა დაბრუნდება სამეგრელოში. ჩამოყვავს ყოველწლიურად უამრავი საერთაშორისო ჟურნალისტი და ვცდილობთ, რომ მათ საინტერესო მხრიდან დავანახოთ საქართველო. ახლა ჩამოყვანილი ყავს National Geographic-ის, New York Times-ის, BBC-ის და ასე შემდეგ ჟურნალისტი დეივიდ ფარლი, რომელიც ასევე არის მწერალი და საჭმელზე და სამზარეულოებზე წერს ძირითადად. ის დაინტერესებული იყო რაჭის რეგიონით ამჯერად, თუმცა მანამდეც იყო ერთხელ ჩამოსული და ძალიან კარგი სტატია დაწერა ხაჭაპურზე და ასევე დიდი ინტერესი აქვს ქართული ყველის მიმართ. და აი მაგიტომ მან ჩვენი პირველადი ინტერესი მიშასთან მოყვანის იყო ეს მეგრული გუდის ყველი, რომელიც უნიკალური არის და მხოლოდ ამ ოჯახში მზადდება. მაგრამ ამას რა თქმა უნდა ესე ბონუსად ამ ჟურნალისტს დახვდა ღვინოც და მივესალმებით ესეთ პატარა წარმოებებს ასე ვთქვათ, რომლებიც სამხელა საქმეს არიან მოჭიდებულები. Impression on Georgian cheese is that გავიგეო საქართველოს საბჭოთა კავშირის მართალი 4 ყველი იწარმოებოდა მარტო მასიურადო, მაგრამ აი სოფლებში რომ იყო ხალხი, რომელიც აკეთებდა და ნუ ამ დენი სახეობის ყველი რეალურად არსებობსო და ეხლა დაიწყეს ამ ყველაფრის გაცოცხლებაო, ძალიან ახლოვანებული ვარ და ეს ყველი რაც გამსინჯე აქაც და ზოგადად ამ ქართულ სოფლებში რაც გამისინჯოს არის ძალიან გემრიელი და ძალიან საინტერესო. აი ვაინერი როგორ მიშლის ხალხს?